Kidevertal Mogesalme, Bituqurept, Kurier Sensatsia, Khalambeb Sizivurnadze gagatsnobt. Businessmen Levan Kacharavas mklobis sakmeze gamozeba gzeldeba, sagamozeba utsqebashi uqve gamoikitkha avtobusis mtsgholi, romelits Tsxnetis gzaze shemtkhobis dros imqopeboda. Ra informatsia miatsoda man utsqebas, Khatuna Gagnidze arkvos detalebs, romelits uertdeba kurieris pirdapir eters. Khatuna, ra akhali detalebi xteba shentvis tsnobili. Ce autobusis mzgholi, romelits mkvlelobis adgilze, momxtari da ramdenime tsutshi imqopeboda mgzavrebtan ertad, ukve gamoikitkha, man pirveladi informatsia miatsoda gamomdzebleps, tumtsa ar aris gamoritsxuli, is ganmeorebit gamokitkvaze kvav daibaron Tbilisis politsiis mtavar sammartveloshi. Chven vesaubret autobusis mzgholebs Tsxnetis gacherebaze, romlebmac es informatsia daadastures, tumtsa chvenebi shinarsi dainakha tu ara Autobusis mzgholma ushualo damnashaveebi, aseve ra surati daxta biznesmen Levan Kacharavas mklelobis adgilze, es jer-jerobit utsnobia, chven politsiis samartvelosdan imqopebit akhla da vrceldeba informatsia, rom mzgholis da mgzavrebis, romlebits am dros municipalur transportshi mastan ertad imqopebodnen, gamokitkva dges unda moxtes dgis meore nakhevarshi. Chven gamoviaret nakhet rats iqos. Cam cât poate iau, cât poate înțelegem să le iasem să dăbare bune. Da, rău, trebuie să. Dacă nu urmăm în Canada, se o iegam eti era. Anu, șam cu ocol măcătare. Șam cu ocol măcătare. Mega, dacă te lii cu ocol, e gawi გამოძიება გრძელდება, მიმდინარეობს სხვადასხვა საგამოძიება მოქმედებები, მათ შორის სამძებრო ღონისძიებები. ჯერჯერობით საგამოძიება უწყება. მიმდინარე გამოძიების დეტალებზე არ საუბრობს, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ლევან კაჭარავას მკვლელობაში სავარაუდო დამნაშავე არის ორი პირი. არ ვრცელდება მოტივზე ოფიციალური ინფორმაცია, თუ რა მოტივით მოკლეს 53 წლის ბიზნესმენი ლევან კაჭარავა, მისი ოჯახი მხოლოდ იმაზე საუბრობს, რომ ეს იყო შეკვეთილი მკვლელობა და კაჭარავას მკვლელობა შეასრულეს დაქირავებულმა ქილერებმა. Მადლობა, ხათუნა გაგნიძე საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Ucraina ocupanta masirebuli erishev sigeriev, somis 123 dges sapetkebebis khma ismoda Kievshi, rusetma Ukrainis dedakhalakse tavdas khma 4 prtosani raketit ganakhortsiela. Kievis meris informatsiit ramdenime apetkeba mokhda Shevchenkovskis rayonshi, aris mskhverpli dashavabulebis susti raodenoba jer utsnobia, satskhorebeli korpusis nangrevebshi samzebro samasharlo samushaoebi amdromde gzeldeba. Volotsnobebit Lika Alelishvili shemovertdeba kurieris eters. Lika, ra vitareba akhla Kievshi? Izi Kievshi ახლა სამაშველო სამსახურის თანამშრომლები ცდილობენ ნანგრევებიდან მშვიდობიანი მოქალაქეების გამოყვანას. ერთ-ერთ სარაკეტო იერიშს, რომელიც Kievshi Shevchenkovskis რაიონში განახორციელა რუსეთმა, მოყვამ სხვერპლი, დაღუპულია ერთი ადამიანი და დაშავებულია რამდენიმე, მათ შორის 7 წლის ბავშვი დედასთან ერთად. ისინი გადაყვანილები არიან, ყველა დაჭრილი გადაყვანილია საავადმყოფოებში და მათ უტარდებათ შესაბამისი სამედიცინო დახმარება. Სულ 6-მდე რაკეტა ისროლა რუსეთმა Kievის მიმართ თულებით უკრაინის დედაქალაქში, ცოტა ხნის წინაც ისმოდა აფეთქებების ხმა და ბოლო ინფორმაციით დნეპრის მარცხენა სანაპიროზე არის ხანძარი, თუმცა ჯერჯერობით არ ცოლდება ინფორმაცია დაშავებულების შესახებ. Კიდევ ერთი სარაკეტო იერიში, რომელიც უკრაინის დედაქალაქზე განახორციელა რუსეთმა, ეს მოხდა საბავშვო ბაღთან ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსებთან ერთ-ერთ რაიონში, სადაც ასევე ჯერჯერობით არ ცოლდება ინფორმაცია დაშავებულების შესახებ. Საბავშვო ბაღთან ჩამოვარდა რაკეტა. Აქ არანაირი სამხედრო ობიექტი არ არის. Არის საცხოვრებელი კორპუსები და საბავშვო ბაღი. Ამ ადგილას ჩამოვარდა რაკეტა. Აი ეს არის პუტინის სახე და მისი ომი უკრაინის და უკრაინელი ხალხის წინააღმდეგე. Omis დაწყებიდან 123 დღეს ოკუპანტების ერთ-ერთ მთავარ სამიზნედ ისე ურჩება ხარკოვი, როგორც ქალაქი, ასევე ხარკოვის ოლქი და როგორც უკრაინულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, ამ წუთებშიც ქალაქ ხარკოვში ისმის აფეთქებების ხმა, ასევე დღეს დილიდან დაიბომბა ჩერკასიც. Მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო.
Rusi ocupantebi Ucrainis samkhedro da kritikul samokhalako infrastrukturaze saraketo datqmebs ganagrdzoben. Mteri saraketo ierishebs akhortsielebs Kharkovis mimartulebit. Donetskis mimartulebit ki ocupantebi tavdatsvis zalebis natsilebis alqashi moktsevas tsdiloben. Rusebis kontrolis khvesh gadavida Luganskis olkis khalakis Severodonetski adglobrive khelisupleba ganadgurebul khalakse saubrob, sadats khalkis gadarchenistvis pirobebi araris. Randomimi ადამიანი კრიტიკულ მდგომარეობაში საავად მყოფოში გადის კურნალობას, დაშავებულების ზუსტ რაოდენობას ვერ დავასახელებ, რადგან სიტუაცია ცვალებადია, ნანგრევების ქვეშ კიდევ უამრავი ადამიანი რჩება. Მათ გადარჩენის ოპერაციაში ათეულობით მაშველი მონაწილეობს. Ოკუპანტები აგრძელებენ სარაკეტო დარტყმებს უკრაინის სამხედრო და კრიტიკულ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე, დაიბომბა ხარკოვი. დონეცკის მიმართულებით ოკუპანტები თავდაცვის ძალების ნაწილების ალყაში მოქცევას ცდილობენ. Სამხრეთ ბაგის მიმართულებით ჩვენმა სამხედროებმა მტრის პოზიციებზე იერიში მიიტანეს. Შავ და აზოვის ზღვებში ოკუპანტის ფლოტი ცდილობს სამოქალაქო გემების ბლოკირებას. Კალიბრის ტიპის საზღვაო საკრუიზო რაკეტების ორი მატარებელი მზად არის შავ ზღვაში სარაკეტო იარაღის გამოსაყენებლად. ჩვენი ქვედანაყოფები გარკვეულ რაიონებში სარაკეტო და საარტილერიო იერიშს წარმატებით ახორციელებენ. 45 რუსული რაკეტა მხოლოდ ერთ ღამეს და დილით, ვერცერთი რუსული რაკეტა ვერ გატეხს უკრაინელების სულს, აცხადებს ვოლოდიმირ ზელენსკი. Ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტი ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში ამბობს, რომ ყველა მტრული რაკეტა დასტურია იმისა, რომ რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციები საკმარისი არ არის. 45 რუსული რაკეტა მხოლოდ ერთი ღამის განმავლობაში ჟიტომირის ოლქი, ლვოვის ოლქი, ჩერნიგოვის, მიკოლაევის, სხვადასხვა ტიპის გაშვების სხვადასხვა ზონები. ყველა მიმართული იყო ერთი მიზნისთვის, ეჩვენებინა თითქოს რუსეთ შეუძლია რაიმეს გადაწყვეტა. დღეს დაიწყო რუსეთის სრულმასშტაბიანი შემოჭრის მეხუთე თვე. ოკუპანტები მეხუთე დღეს აპირებდნენ ჩვენი ქვეყნის უმეტესი ნაწილის ხელში ჩაგდებას, მაგრამ მეხუთე თვეა იძულებულები არიან მოაწყონ ისეთი სარაკეტო შოუ, რომელიც სტრატეგიულად არაფერს ცვლის რუსეთისთვის. ვერცერთი რუსული რაკეტა ვერცერთი დარტყმა ვერ გატეხს უკრაინელების სულს. Თითოეული მათი რაკეტა არის არგუმენტი ჩვენს მოლაპარაკებებში პარტნიორებთან. ორშაბათს დიდი შვიდეულის სამიტში მივიღებ მონაწილეობას. ნატო სამიტი ამ კვირაში გაიმართება. 45 რაკეტა ნახევარ დღეში და შეხვედრების წინ. ყველაფერი ნათელია, ეს იმის დასტურია, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების პაკეტი არ არის საკმარისი. უკრაინას მეტი შეიარაღება სჭირდება და რომ საჰაერო თავდაცვის თანამედროვე სისტემები, რომლებიც ჩვენს პარტნიორებს აქვთ, არ უნდა იყოს პოლიგონზე ან საცავებში, უნდა იყოს უკრაინაში. Რუსეთის ფედერაციის მიერ იძულებით დეპორტირებულ უკრაინის მოქალაქეებს უკრაინული მხარე ქვეყანაში დოკუმენტების გარეშე დააბრუნებს. სამის შესახებ უკრაინის ვიცე-პრემიერმა საინფორმაციო ტელემარათონის მსვლელობისას განაცხადა. ბერეშჩუკის თქმით, უკრაინას სურს შექმნას მარშრუტები, რომლითაც უკრაინელები უკან დაბრუნებას შეძლებენ. Ჩვენ ახლა შევიმუშავებთ მარშრუტებს, რომელზეც იმოძრავებენ უფასო სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც დაეხმარება უკრაინელებს ფულისა და პასპორტის გარეშე. Მათ პასპორტები უბრალოდ არ აქვთ, რადგან მათ არ თმევენ საფილტრაციო ბანაკებში. Მათ დაეხმარებით უკრაინაში ჩამოსახწევათ. Რას ნიშნავს კანდიდატის სტატუსი უკრაინა მოლდოვისთვის? ვიოლა ფონ კრამონი ევროკავშირის გადაწყვეტილებას მინიმალურ ნაბიჯად აფასებს. ევროპარლამენტარი ამბობს, რომ მოლდოვისა და უკრაინისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება არაფრად არ ღირს, მათ შეუძლიათ სამუდამოდ იყვნენ მოსაცდელ ოთახში. განცხადებას შეფასებები მოჰყვა თბილისშიც, რომელიც შოთა ფალავანდიშვილმა მოისმინა. ის სუერთდება კურიერის ეთერს. შოთა, როგორ აფასებენ გერმანელი ევროდეპუტატის განცხადებას ქართულ პოლიტიკურ სპექტრში? ევროპარლამენტარის განცხადებას ბუნებრივია გამოხმაურება მოჰყვა. ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ოპოზიციაში არაერთგვაროვანია შეფასებები. ნაწილი მიიჩნევს, რომ ფონ კრამონის კრიტიკული განცხადება ეს არნიშნავს იმას, რომ მან ამ ყველაფრით დაამცრო კანდიდატის სტატუსი. პოლიტიკოსების აზრით ევროპარლამენტარს სურდა მეტი როგორც ლობისტ და მეგობარს იმ ქვეყნების, ვინც კანდიდატის სტატუსის მოლოდინში იყო, სურდა მეტი მიეღო როგორც უკრაინას, ისე მოლდოვას. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ბუნებრივია, სიმბოლურია კანდიდატის სტატუსიც და აგრეთვე ევროპული პერსპექტივაც, და ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია ის, თუ რა მოხდება შემდგომ პროცესში და როგორ განავითარებს რეფორმების თვალსაზრისით საქართველო, მოლდოვა თუ უკრაინა საკუთარ პოტენციალს იმისთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი.
Tavis Hriv, Europa politicuri nebaihos, uprom capio, da mi-u hedavat probleme bisa, programaihos, eurointegrație, procese regionis, da gansa cu macioris, sakartolos, mi samarti, da mi-to, ki, ratkama unda, uketesi, kneboda, upro strategiulat, shors, cureteli, upro gabeduri politicuri nebaihos, gata, da, Europa sunt hridan, da ratkama unda, rogut scartoli, visurov, da, sakartolo, Ucraina, da, Moldova, tunda, da, upune, bliu, mirot, Europa, și și ies, kneboda, argi. Twist, ubralod, iz nabijitski, rad ce izleba gada întgarico, sakartvelos khelisupnebis mondomebit ar gadaidga da ver miviget kandidatis statusi. Ra tkma unda, kandidatis statusi zalian mishlovani nabiji, romelis gadadga tsin Ukrainam da Moldovam, rasagvelia iseti megobrebi am sakhmtsepobis, rogoris ar Viola von Kramoni qoltvis mets da mets isurvebs da zalian kargia ro Kalbatoni Kramoni lobirebs chvens regions da ase zalian unda ro chven region tsavides tsin, esa zalian gasakebis sentimenti chemtvis da ra tkma unda zalian martalia isits rom tu kandidatobis shans ar gamoi Ucraina, da, Moldova, Marcheu Zetu, Ghanus a scris doi tipuri de candidate, pe Rogos Magaldatari, Turcheti, clasicul Magalti, imisat, Turcheti, candidatii cu Zalien Tithans, arasoi tipis politicul, procesepis Gamo. Amitomat, candidatul va Zalien Mușloni Nabicicin, tu mi-o dai Ghanus, candidatul va Șirdaba, Gamo Geneva, imisat, tu iscada e tragnos, upro meci, da, sacul trebuie upro meci, survili, am regiunii suiz, da, am sahem ce povestui, rat, conda, aric, argida mi se zambelira. Am asaug, sahasc, niște nu, nici simbolul datul ăsta, magram, fundamentul islubei, mai înțeleg, au jam și candidat status de aris, tamu câte bulia, tamu câte bulia și da politicul procese. Negativi, romelis, mosahle oba sau, imitare ce mi-e ca mulți euli rom, ce în șeguez lui Smigur, anu, Ragas ne-a dat ce în imdgo mare, ce în politicuri poziția, europele ma stătă dar da afases. Da, e sare, istorie, ertiz listin rovi, ca să se etcoară, ce n-am tundat să ai nahevar status mi-ui revdit, ala da, da, tu nebulivar, ma opeli vicnevodit. Pongramonis განცხადება მართველი გუნდისთვის არის დასტური, იმის რომ ოპოზიცია დღეს ცდილობს ნაკლებად მნიშვნელოვანი პრობლემების წინ წამოწევას და იმის გატრაგიკულებას, რომელიც რეალურად არ არის იმ სიმწვავის, რაც უნდა იყოს ქართულ ოცნებაში. Ფიქრობენ, რომ განცხადებამ ევროპარლამენტარიც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ოპოზიციის სურვილი, რომ მასობრივი მღელვარება გამოიწვიოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, არ არის რეალური და ნაწარმოები. Realurat, midgoma, Eurocaușirisa, Hemandel Mutsonulva Standa Caușirobit, Moldova Standa, Ucraina Standa, Sapche, Bidan Gamon Denare, Iho, Soretiseti Rogoruci, Iho, Anu, Europa, lui perspectiva, da, candidate statusi, Sakartvelostvis, Eurocaușiris, Kari, Gaihsla, Sancuharot, Holot, Radicalului opoziție, Ariko, Sankolov, Zorgoc, Kari, Stahurvat, da, im status Standa Caușirobit, Romazeda, Sfonkramon, Zanaru, Marapesar, Nișev, Zam statusul Caușirov, Stel, Radicalizacija, Mohamed Bebis, da, Matm Stelobas, Simart, le tamalon da tuili sakutari anu misrapebebe gaasagon realobat rats ratkma unda ar gamouvat. Europarlamentarma Viola von Kramonma ertet europul gamotsemas misa interviu sadats gaakritika europeli liderebi da tkva rom euro Ukrainisa da Moldovastvis kandidati statusis minicheba aris qvelaze mtsire risi kaketebats Europas am kveqnebistvis sheezlo. Matolba Kramonis განცხადებაზე შეფასებები გაგვაცნო შოთა პალავანდიშვილმა. Ucraina droebi tu ar sabobs NATO-ში გასაწევრიანებელ ნაბიჯებზე. Ამის შესახებ Ucrainis prezidentis administrația și აცხადებენ. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით აღნიშნულის შესახებ Zelenskis administrațiis ხელმძღვანელის მოადგილემ Financial Times-თან ინტერვიუში განაცხადა. NATO-ს წევრებმა უარყვეს ჩვენი მისწრაფებები, ამხრივ ჩვენ სხვას არაფერს გავაკეთებთ, აცხადებს ჟოლკავი. Ucraina și arsebuli vitareba, energetica, climatis, țulilebebi de sasur sato krizisi. Germania și Didi și videuli summiti daitsko sadat sam sakit habzem șelobeni. Summitis daitsko bam de lidereb ma urm hrivi și hodrebi gamartes. Evropuli sabčos prezident va ki prens konferenția zeki de vatkhal da dastura Evrokav și risum zatropna sakartolostis candidati statusis misani ceblad. Imșev tovașit ukvekana rekomendacie fșia sules.
Ucrainis cinaunde grusati somma riskis kveshda aqenam soplio sakvebisa da energo maragebis pasebisa da inflatsiis kutkhit. Pirvelive dghidan chven amas upasukhet urqevi ertianobita da onkhrevi midgomit rats gulisqmobs ukrainis mkhardacherasa da rusetistvis sanktsiebis datsesebas. Evrokavshiri ganagdzobs ukrainis mtkitse mkhardacheras finansurat, humanitarulat da politikurat. Chven 2 miliardi euros mobilizebas shevzeli da ukrainas samkhedro aghchurmiloba miwatsodet. Tumtsa ukrainas sqirdeba meti da chvens mzadvart meti samkhedro finansuri da politicuri de ahmare bistuis. Europul își sapcios boloșe, hodraze, șeutanftit, ucrainii s-a dat Moldova stuis candidatii statusii smicemaze. Asevem zadoart candidatii statusii miucet Bosnia, Herzegovina s-a dat Sakartulos, rogorski reforme vigan horțiel deba. Es istoriuli momenti a ucrainii stuis da Europis momauli stuis. Didișu ideulis coeknepta nirtat colani viziare psaerto mizneps. Șeoperhot ruseti somis mancane cueni da cueni partniore bis economicis ca umjobese bis paralelurat. Tidi șvideul is summitis dacrebamde, media stanis saubra gaertianebuli samapos premier ministr Mats Boris Johnsonis ganchadebit Ucraina și Rusetis gamarjobas maghali pasi ekneba. Rogorc Johnsoni ambobs, msoplio liderebma Ukrainis mkhardecheris pasi unda gaatsnobier. Ჩვენ იცით, ჩვენ გვაქვს ჩვენი გაზის 4% რუსეთიდან, გერმანიაში ეს არის 40%. ისინი რეალური ზეწოლის ქვეშ არიან, მათ ენერგია სხვაგან უნდა მოიპოვონ, ისინი ამას აკეთებენ. ისინი იღებენ მსხვერპლს, რადგან ხედავენ, რომ თავისუფლების ფასის გადახდა ღირს. Არ უნდა მოხდეს ისეთი დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყნის ძალადობრივი ოკუპაცია, როგორიც უკრაინაა და არ უნდა შეიცვალოს მისი საზღვრები ძალის გამოყენებით. Ამის შედეგები რაც ხდება მსოფლიოში მძიმეა, მაგრამ უკან დახევის ფასი პუტინისთვის წარმატების მიღწევის მიცემის ფასი. Ucrainistuis uzarmazari naწილების ჩამოჭრის მისი დამპყრობლური პროგრამის გაგრძელების ფასი ბევრად მაღალი იქნება. Აქ ეს ყველას ესმის. Და კვლავ საქართველო უკრაინაში დაღუპულ ქართველ მებრძოლს კახეთში დაკრძალავენ. აუდა ზვიადა ორი მშობლიურ სოფელ გომბორში გუშინ საღამოს გადაასვენეს. ოჯახი დილიდან სამძიმარს იღებს. 42 წლის საუდა ზვიადაური სევერო-დონეცკში საბრძოლო მოქმედებების დროს მაშინ დაიღუპა, როდესაც დაჭრილის დახმარებას ცდილობდა. რუსეთ-უკრაინის ომში ჯამში 16 ქართველი მებრძოლი ემსხვერპლა. Ეგ იყო სამუშაო წასული ესტონეთში. Legalurat მუშაობდა იქ და შემთხვევით ჩვენთვის ეს გაურკვევლად მოხდა, რა საიდან ამ მერე დარეკა უცხო და მოხდა უკრაინის. Აი ვერ გაურკვევთ როგორ მოხდა იქიდან, მაგრამ ახლა თავისი მეუბნით, იმიტომ რომ უყვარდა სამშობლო, უყვარდა საქართველო და ებრძოდა მტერს უკრაინაში. ხო, სწორი მიმართულება ერთია, სწორია. Ასეთი ის იყო გაზრდილი, ის იყო რა, პატრიოტი კაცი. Აი, ვაჟკაცი იყო რა, რასაც ხქვია, მართლა ვაჟკაცი რა, ადამიანი. Ის იყო რა, სიამაყე. Რომ გმირულად რა, ის მე ვიცი რომ არ დაიხევდა და არ იმას იზმოდა და აი გაჩარი და ის არ იყო, მართლა ვაჟკაცი იყო, რასაც ხქვია რა. Გახდება თუ არა ევროპელი ლიდერების საერთო გზავნილი, საერთო მიზანი ქართული პოლიტიკური სპექტრისთვის. Რეკომენდაციებში, რომელმაც ქვეყანას კანდიდატის სტატუსი უნდა მოუტანოს, პირველ დავალებად დეპოლარიზაცია ჩაიწერა, თუმცა ურთიერთბრალდებების საკითხების გარშემო არ წდება. ოპოზიციაში ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, მართველი გუნდი კი ოპონენტებს სწორედ დეპოლარიზაციის გაღრმავებაში ადანაშაულებს. Vin rasi ხედავს გამოსავალს, Mirian Gorgodze უერთდება კურიერის ეთერს. Mirian, როგორ ხედავს ოპოზიცია დეპოლარიზაციის დაძლევის გზებს? Ეს საკითხი შეიძლება ითქვას, რომ განსხვავებული მოსაზრებების გამოთქმის საბაბი არის, როგორც თავად ოპოზიციაში, ასევე ოპოზიციასა და მართველი პარტიის წარმომადგენლებს შორის. Მაგალითად, შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაში, რაც ამ დროისთვის ჩვენს ქვეყანაში არის, ოპოზიციონი პოლიტიკოსების ნაწილი მიიჩნევენ, რომ მოთხოვნა ქვეყნის პრემიერის გადადგომისა და დროებითი მთავრობის შექმნის შესახებ არის საკმაოდ ლოგიკური, რადგან როგორც ოპოზიციაში მიიჩნევენ კონკრეტული პოლიტიკოსები, ხელისუფლებამ და მართველი პარტიის წარმომადგენლებმა უნდა აიღონ პასუხისმგებლობა იმ ქმედებებზე, რის გამო ჩვენთვის გარკვეულწილად, როგორც ოპოზიციაში კეთდება განცხადებები ამასთან დაკავშირებით, ევროკავშირის კარი დროებით ჩაიკეტა. თუმცა ამ საკითხზე საუბრისას არსებობენ პოლიტიკოსები, ასევე ოპოზიციური ფლანგიდან, რომლებიც მიიჩნევენ, რომ დღესდღეობით მოთხოვნა ქვეყნის პრემიერ-მინისტრის გადადგომის თაობაზე არის არასერიოზული. მაგალითად, პარტია გირჩში აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე
etapze, upro rigareshe archevnebis kontekstshi vipikrobt, tumtsa am saketkhambe misasvlodat, rogorc asebe girchiatskhadeben aris mishnolovani rom mtavari gzavnili ipos kanondeblobis shetsla, rats tavis mkhriv archevnebamde migviqvans da girchi tsarmadgelebis ganskhadebit aktsiis organizatorebis mtavari motkhovna, soret kanondeblobis tsvlileba unda gaxdes. Garibashvili თვითონ არცის ორგანიზატორები და დანარჩენი ადამიანებიც მიიჩნევს არა დამოუკიდებელ პოლიტიკურ ფიგურად, არამედ სხვის წარმომადგენლად, ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლად და ჩვენ გვეუბნებიან პრობლემას ეროვნული მართულობის შესახებ და ამას უპირისპირებს წარმომადგენლის თანამდებობიდან წასვლის მოთხოვნას. Რაც არასერიოზულია, ისე როგორც არასერიოზულია და თავრობის ტექნიკური დაკომპლექტება რაღაცა საგანგებო მდგომარეობაში. Ერთადერთი გამოსავალი, რომელიც არსებული პოლიტიკური situațiile გამოგიყვანოს და ეს ტოქსიკური ურთიერთობები რაღაცნაირად ცოტა მოშალოს, ეს იქნებოდა არჩევნები ნებისმიერ შემთხვევაში. Ჩვენ აბსოლუტურად ვიზიარებთ იმ მოთხოვნის პათოსს, რომელიც გაჟღერდა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რომ გადადგეს ირაკლი ღარიბაშვილი და გადადგეს მისი მთავრობა, რადგან ამ მთავრობამ უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი იმ კნახისათვის, რომელიც საქართველომ განიცადა რამდენიმე დღის წინ და იმავე დროს ხელი უნდა შეეწყოს ეროვნული თანხმობის კაბინეტის ფორმირებას, რომელიც იქნება არა პოლიტიკოსებით, არამედ მცოდნე პირებით, ტექნოკრატებით დაკომპლექტებული და რომელიც ხელს შეუწყობს საზოგადოების კონსოლიდირებას რეფორმების ირგვლივ. Განსხვავებული მოსაზრებები ოპონენტებისგან აქვთ მართველი პარტიის წარმომადგენლებს. Zogadat ქვეყნის მართველობაზე, ქვეყნის მომავალზე, ევროპულ კონტექსტში, როდესაც საუბრობთ და ამ კონტექსტში ასევე ხელისუფლების და მართველი პარტიის როლზე. Ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაში მთავრობის ხელმძღვანელის გადადგომის მოთხოვნა არის არაკონსტიტუციური და არაადეკვატური პირიქით, რაზეც მართველი პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ. Ამ დროისთვის საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური სტაბილურობა და სწორედ იმ რეკომენდაციების შესრულება, რაზეც ევროკომისია და ევროკავშირი საუბრობს. Თუმცა ამ მიმართულებით და ამ გზაზე მართველი გუნდის ლიდერების განცხადებით ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ცდილობენ წინაღობების შექმნას. Radicaluri opoziția კვლავ მოქმედებს საკუთარი დესტრუქციული გეგმით, რომელიც თავის დროზე იქნა შემოშავებული ბაკურიანში თუ კიდე სხვაგან. Საქართველოს რეალურად დღეს ჭირდება საგათმოაზროვნე ოპოზიცია, ოპოზიცია რომელიც ქვეყნის ინტერესებისთვის იქნება ორიენტირებული და არა საკუთარი დესტრუქციული დღის წესრიგისთვის და რომელიც ხელისუფლებასთან ერთად აქტიურად იმუშავებს იმისთვის, რომ ყველა ეს პირობა ჩვენ წარმატებით შევასრულოთ და დადგენილ ვადებში, როგორც ეს ევროკომისიამ და ევროკავშირმა გაგვისაზღვა, საქართველომ ავტომატურად მიიღოს კანდიდატის სტატუსი მას შემდეგ, რაც დააკმაყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას და რეკომენდაციას, რომელიც ევროკავშირიდან გვაქვს მიღებული. Საქართველო მოწინავე იყო ტრიოში, ეს რეკომენდაციებშიც ასე თქვა ხაზგასმულია, თუმცა კვლავ რჩება საკითხები, რომელიც არის მოსაწესრიგებელი, მათ შორის ყველაზე დიდი გამოწვევა, როგორც ყველამ უკვე კარგად ვიცით, ეს არის დეპოლარიზაცია, რაც პრობლემას უქმნის ზოგადად არა რომელიმე პარტიას, არამედ პრობლემას უქმნის ჩვენ ქვეყანას. ჩვენ მოვისმინეთ ასე თქვა პრემიერის და ლიდერების მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ ვიმუშაოთ ერთად, რომ შევასრულოთ ყველა ის ვალდებულება, რომელიც დააკისრა საქართველოს რეკომენდაციის სახით ევროპულმა საბჭომ. ევროკავშირი საქართველოსთან მიმართებაში ევროპული პერსპექტივის მინიჭებაზე საუბრობს და ამავე დროს კონკრეტულ რეკომენდაციას გვაწვდის, საუბარია სულ 12 რეკომენდაციაზე, რომელთა შესრულების შემდეგ ევროკავშირი გამოთქვამს მზადყოფნას, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყნის სტატუსი მიანიჭოს. Paralelurat, ვადას განსაზღვრავს ხელისუფლებისთვის სახალხო მოძრაობის ლიდერების, რომლებიც მომდევნო ერთკვირაში ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას ითხოვენ და ამავე დროს საუბარია იმაზე, რომ მთავრობის ხელმძღვანელის გადადგომის შემდეგ უნდა მოხდეს დროებითი მთავრობის ფორმირება. Მადლობა, კურიერის პირდაპირ ეთერში მირიან გორგოძე საუბრობდა.
Prezidentii Sveto Parlamentia Rodis daițqeben kanondeblebis chenishnobis ganxilas susti tarixi jerutsnobia. Salmezurabishulma veto politikur nabijat chiapasa martveli gundi ki gadaqotilebis migma argumentebs var khedavs. Prezidentma igrit tsodebuli mosmenebis kanon sveto 22 ivnis daado. Levan Panțhava urteba curierii Seters, Levan Rațeria, prezidentis administrației Dangagzavnil, motivire bulșanișnev și terogoria politicului Mhare Bișepa Seba. Prezidentis veto უკვე დევს კანონმდებლების სამუშაო მაგიდებზე დეპუტატები მოტივირებული შენიშვნების განხილვას დაიწყებენ. Სავარაუდოდ, სექტემბრის დასაწყისში საკითხი განხილვის მიზნით უკვე გადაგზავნილია იურიდიულ საკითხთა კომიტეტში. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ეს არ უნდა იყოს ვეტო ვეტოსთვის და პრეზიდენტს სხვა კანონებთან დაკავშირებითაც იგივე ნაბიჯი უნდა გადაეთქა. Საქართველოს პრეზიდენტს აქამდე უნდა ეაქტიურა ამ მიმართულებით და კარგია თუ გააგრძელებს ასე აქტიურობას. Ეს ერთი კანონი არ არის ისეთი, რომელიც ვეტოს იმსახურებს. Უბრალოდ ეს არ უნდა იყოს ვეტო ვეტოსთვის და ეს არ უნდა იყოს რაღაცა პროცესის იმიტაციის შექმნის მცდელობა. Დააზრება ჭირდება ყველასგან, ყველა მსგავსი კანონის მიღების თუ ვეტოს დადების პროცესს. Ბევრი კანონები ასეთი და რაღაცნაირად პრეზიდენტის პოზიცია საიტკენ მიდის ქვეყანა, თუ გამოიხატება ვეტოების მეშვეობითაც შეიძლება საინტერესო იყოს. Ეს არის პოლიტიკური ვეტო სალომე ზურაბიშვილის მხრიდან, თუმცა ამავე დროულად შევახსენებდი ალბათ სალომე ზურაბიშვილს, რომ იგივე პოლიტიკური ვეტო შეეძლო დაედო ძალიან ბევრ სხვა საკითხზე, ის როგორიც არის სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საკითხს, ასევე მოსამართლეების საკითხებს მის ხელში გაიარა და ბევრი სხვა. Ну ამ შემთხვევაში რაღაც გადადგა, რაღაც თქმა უნდა, თქვენ საკითხი ისეთია, რომ სწორია, რაღაც თქმა უნდა პოზიციის დაჭერა ამ კანონით კიდე უფრო იზრდება სამართალდამცავი ორგანოების უფლებამოსილებო მოსმენების კუთხით და იზღუდება ადამიანების პირადი ცხოვრების სივრცე. Ამაზე კრიტიკული შენიშვნები ჰქონდა ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჩვენს, მათ შორის ვეტოს დაძლევს, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება არ აქვს ხმების პრობლემა, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ჟესტი, რომ პრეზიდენტი ცდილობს თავდაღმართში არ გაყოს ქართულ ოცნებას. Მართალ გუნჯი აცხადებენ, რომ პროექტი საერთაშორისო მიმართულებით და საერთაშორისო კანონმდებლობასთან არის თავსებადი, მათივე განცხადებით პრეზიდენტს ვეტოს დადებისთვის არგუმენტები არ ჰქონდა. Როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ვეტოში, რომ თითქოს ეს კანონი აუარესებს ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტს და ევროინტეგრაციის პროცესის ეწინააღმდეგება, სულ მცირე იქ უნდა იყოს დასახელებული ერთი საქმე მაინც სტრასბურგის სასამართლოსი, რომელ მიდგომას და რომელ სტანდარტს ეწინააღმდეგება. რას ეწინააღმდეგება კანონი, როდესაც ჩვენ მოთხოვნილი გვაქვს, რომ ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა, ტერორისტთან ბრძოლა მოითხოვს იმას, რომ ჰქონდეთ გონივრული ვადები შესაბამის საგამოძიებო უწყებს ამ დანაშაულების წინააღმდეგ საბრძოლველად. Ეს არის წინააღმდეგობა ევროპულ მიდგომასთან. Ვერც ერთი სამართლებრივი არგუმენტი, ვერც ერთი სამართლებრივი ლოგიკა და ახსნა ვერ ვნახეთ ჩვენ და არ წერი ამ შენიშვნებში. პრეზიდენტმა თავისივე განცხადებაში თქვა, რომ რადგან კაფიოტის ვერ ასაბუთებს იურიდიულად ვეტოს, მან მისცა ამ ყველაფერს პოლიტიკური ელფერი, ასევე განაცხადა, რომ ასეთივე პოლიტიკური დაპირისპირების რეჟიმში იქნება წლის ბოლომდე და ყველა კანონპროექტს თუ კანონს დაადებს, შესაბამისად კანონამდე ქცევამდე დაადებს ვეტოს, რაც თავისთავად მის მხრიდან დეპოლარიზაციის მიზნის მიღწევისას არ არის კონსტრუქციული ნაბიჯი. გაპრეზიდენტებიდან დღემდე კანონით მინიჭებული უფლება და კონსტიტუციით მინიჭებული უფლება პრეზიდენტმა პირველად გამოიყენა და 22 ივნის ეგრეთ წოდებულ მოსმენების კანონს ვეტო დაადო. მადლობა, ლევან ფანცხავა საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციამ ქუთაისში იმერეთის რეგიონული კონფერენცია გამართა. ქალთა ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარემ მონაწილეებს ორგანიზაციის მიზნები და ამოცანები გააცნო და იმერეთის რეგიონული საბჭოს ხელმძღვანელი და შემადგენლობაც წარადგინა. შეხვედრაზე თემატური მოხსენებებიც გაკეთდა. Შეხვედრებზე ჩვენ ვხვდებით ჩვენს ერთგულ ამომრჩევლს და ჩვენს მხარდამჭერებს, ამავდროულად ვირჩევთ რეგიონულ საბჭოებს. Რა თქმა უნდა, ამ რეგიონულ შეხვედრების შემდეგ უკვე უშუალოდ სამოქმედო გეგმაზე გადავალთ, რაც გულისხმობს თითეული თემატური მიმართულებით ჩვენ ქალამომრჩევლებზე, მათ საჭიროებებს და პრობლემებზე მუშაობას. ადგილზე ჩამოყალიბებული საბჭოები იქნებიან განსაკუთრებით აქტიურები და რა თქმა უნდა, ჩვენ გამგეობის წევრები ყოველ ეტაპზე ვიქნები ჩართული ყველა იმ საჭირო საკითხის გადაწყვეტაში თუ პრობლემის მოგვარებაში, რომელიც რეგიონში ქალების წინაშე იქნება დაყენებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კონფერენციის ფარგლებში გამოვლინდეს
ყველა ის საჭიროება, ყველა ის მიმართულება, რაც აწუხებს დღეს ქალებს, დაიგეგმება ღონისძიებები, რომლებიც გავლენას მოახდენს ქალთა და გოგონათა ეკონომიკურ გაძლიერებაზე, იმ საჭიროებების გამოვლენაზე, რაც დღეს აწუხებს ჩვენ ქალებს სხვადასხვა რეგიონში. Დღევანდელი კონფერენცია ტარდება ქუთაისში და ზუგდიდში. ეს, ასე ვთქვათ, ტურნე გაგრძელდება დასავლეთ საქართველოში და ვფიქრობთ, რომ იქნება ძალიან წარმატებული. Ჩვენ გვაქვს გეგმები ვიმუშაოთ ქალების მეტჩართულობაზე პოლიტიკაში, ადგილობრივ საჯარო სამსახურებშიც, საკრებულოებშიც, პასუხისმგებელ პირებადაც, იმიტომ რომ ჩვენ ქალებს გვაქვს მნიშვნელობა, ყველაზე კარგად ვიცით, რა არის მშვიდობა ქვეყანაში, რა არის სტაბილურობა, რა არის წინსვლა, განვითარება და ამას, რა თქმა უნდა, ყველაზე კარგად აღიქვამს ქალი. Полициям Тбилиси მომხდარი დაჭრის ფაქტი ცხელყვალზე გახსნა. დაკავებულია ერთი პირი. Გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა 24 ივნის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ცივი არაღით დაზიანებების სამპირს მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Წარსულში ნასამართლე ბრალდებულს გამოძიება ახლა 2-ან მეტი პირის მიმართ ჩადენილი მკვლელობის მცდელობას ედავება. დანაშაული კი 16-დან 20 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. Თბილისი პრაიდის წარმომადგენლები საქართველოს ხელისუფლებას ორი მოთხოვნით მიმართავენ. მთავრობან უზრუნველყოს უსაფრთხოების ზომები მათ მიერ დაგეგმილი ღონისძიებების ჩატარებისას და დაისაჯონ 5 ივლისის ძალადობრივი აქციის ორგანიზატორები. პრაიდის კვირეული 28 ივნისს გაიხსნება. ორგანიზატორების გაცხადებით ღირსების მარში არ ჩატარდება, ყველა ღონისძიება კი დახურულ სივრცეში გაიმართება. Შესაძლებელი შეხვედრები მიმდინარეობს საერთაშორისო ორგანიზაციების, დიპლომატიური კორპუსის და სახალხო დამცველის ოფისის მონაწილეობით. ხაზგასმით გვინდა ვთქვათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ვაძლევს სამივე ღონისძიების დაცვის გარანტიებს და როგორც მათი მიერ გაჟღერდა, ამ საკითხთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში თავადაც გააკეთებენ საჯარო განცხადებას. ასევე მუქარისა და ძალადობრივი ქმედებისაკენ მოწოდების ფაქტებზე დაწყებულია გამოძიება. Stichia Challenge-ი ხაში გადაუღებელი წვიმების გამო მუნიციპალიტეტის სოფელ მედანში მეწყრული პროცესები განვითარდა. Დაძრულია დაახლოებით 2 ჰექტრამდე მიწის ფართობი. დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზი, ბუნებრივი აირის მილი და წყლის სისტემა, რის გამოც რამდენიმე ოჯახი კომუნიკაციების გარეშეა დარჩენილი. Ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებიან, შექმნილია სპეციალური კომისია, რომელმაც მოსახლეობის უსაფრთხოების საკითხი უნდა დაადგინოს. მეწყერი ჩამოვიდა. Ხო ხედავ რა ამბავია ახანე. თქვენ ხედავთ რა მე ვარ 64 წლის კაცი და ასეთი არ გვინახავს არასდროს. ზეები დაზიანებულია, წყალსაცავი ქონდა ახანე, სადღაც სახლი ააგერა, ახლოს დგას და რა მდგომარეობაშია, არ ვიცი, ქვევით რა ამბავი შეიძლება ჩაიტანოს. წვიმების შედეგად დაიმეწყა მონაკვეთი დაახლოებით 2 ჰექტარი, სადაც არის სავარგულები, თხილის ფართობი არის, ასევე არის ყანა აქ მოსახლეს, ასევე დაზიანდა წყლის საკაჩი აუზი დაზიანდა, ელექტროენერგია გამორთული არის. საკმაოდ რთული ვითარებაა, როგორც ხედავთ. გადაუღებელმა წვიმებმა გამოიწვია მეწყერული პროცესები. 2 ჰექტარზეა დამეწყრილი საკარმიდამო ნაკვეთი. ორივე მხარეს ზევითაც და ქვევითაც მოსახლეობა ცხოვრობს. დაზიანებულია დენის ადენები, გაზის მილებია დაზიანებული და ქვევით წყალსაკაჩია დაზიანებული. სტიქიის შემსწავლელი კომისია შეიქმნა, რომელიც დროულად, ეფექტურად და გონივრულად დაადგენს, რამდენად უსაფრთხოა ამ ადგილზე ცხოვრება და შემდგომ უკვე ვიფიქრებთ, რა ღონე შეიძლება ვიხმაროთ იმისთვის, რომ ადამიანებმა თავი უსაფრთხო დაცულად იგრძნონ. დაზიანებული სახურავები, მოგლეჯილი ხეები და ელექტროსადენები სტიქიას ებრძვიან რუსთავშიც. ძლიერმა ქარმა ხეები მოტეხა ცენტრალურ პარკშიც, სადაც დაზიანდა ოქსიგენ ფესტისთვის დამონტაჟებული სცენა და ინფრასტრუქტურა. ამიზეზით ფესტივალზე დაგეგმილი დღევანდელი ღონისძიებები გადაიდო. მთელი ღამის განმავლობაში კი რუსთავში მობილიზებული იყვნენ ადგილობრივი მერის შესაბამისი სამსახურები. 16 მისამართზე მოხდა წაქცეული ხეების და დამტვრეული ტოტების, ასე ვთქვათ, გასუფთავება. ორ ადგილზე იყო ჩახერგილი გზა და მოხდა დაუყოვნებლივ ამ გზის გახსნა. ასევე 10 მისამართზე იყო დაზიანებული გარე განათება, მათ შორის მოხდა 2 ბოძის დემონტაჟი. ამავდროულად შემოსულია ინფორმაცია სხვადასხვა ლოკაციებზე გადახურვის თემაზე, რომელიც ასევე დამუშავდება და მაქსიმალურად დაუდგებით ხარში ჩვენ მოსახლეობას. Ნარკომანიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. რამდენიმე წელია საქართველოს ნარკომანიის პრევენციის მსოფლიო დღეს უერთდება, ტრადიცია არ წელს დაირღვა.
ar dasajo izrunli am sloganit chemetsnebiti kampania gaimarta organizatorebis ganzkhadebit tsel siritadi akcenti narkotikis mompmarebel khalebze gaketsda mokhalakebs uketsebs skrinis ai shisi hepatiti b hepatiti და სიფილის. კამპანიის სლოგანი ის არის, რომ არ დასაჯო იზრუნე, რა, რომ ნარკოტიკების მოხმარებული ადამიანები, ესენი არ არიან კრიმინალები, იმიტომ რომ მათ აქვს ჩამოყალიბებული დამოკიდებულება, რომელიც არის ძალიან მსხვილი, მძიმე დამოკიდებულება, დამოკიდებულებას ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზი აქვს, ძირითადად სოციალური და არ შეიძლება არაეფექტურია ამ ადამიანების ციხეში გაშვება. წლევანდელი აქტიობების ძირითადი თემა არის ქალი ნარკოტიკების მომხმარებლები. ეს თემი კიდევ უფრო მეტი სტიგმის და დისკრიმინაციის ქვეშ არის ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ დღეს გვაქვს ღონისძიება, სადაც მომხმარებელთა ბატონებთან მათ პრობლემებზე ვისაუბრებ და დავსახავთ გეგმებს, თუ რა საჭიროებები არსებობს, რომ შემსადგმელად გამოვიყენოთ. Ucrainului muzica ჯგუფი ოკეანელზი საქართველოში. Pop rock ჯგუფი ქართველი მსმენელის წინაშე დღეს მუსიკალური ფესტივალის Open Air-ის ფარგლებში წარსდგება. Ეს კონფერენცია გამართა ჯგუფის სოლისტმა Sviatoslav Vakarchuk-ს მოუსმინა Nini Kupradze-მ, რომელიც უერთდება Kurier-ის ეთერს. Nini, როგორია ჯგუფის გეგმები და დღის წესრიგი? Ucrainului rock ჯგუფი ოკეანელზი უკვე საქართველოში მსმენელი მოუთმელად ელოდება. Solid Sviatoslav Vakarchuk-თან შეხვედრას. Ეს არის მუსიკოსი, რომელიც მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებულად უყვართ და ეს არის ადამიანი, რომელიც რუსეთ-უკრაინის ომის დროს უკრაინაში მიდის სხვადასხვა დაბომბილად ადგილას და საკუთარი მუსიკით, საკუთარი ხალხის გამხნევებას ცდილობს. დღეს კი საქართველოში Open Air-ის მთავარი სცენიდან დღეს იმ კომპოზიციებს შეასრულებს, რომელიც ქართველ მსმენელს ასე ძალიან უყვარს. ჩვენი წარმომადგენლები უკვე ვესაუბრეთ ოკეანელზის სოლისტ Sviatoslav Vakarchuk-ს და ის მოუთმელად ელოდება საღამოს კონცერტის დაწყებას და ის ასევე მადლობას უხდის ქართველ ხალხს უკრაინის მიმართ ამხელა სოლიდარობისთვის და ამბობს, რომ ის ამას ყოველი ფეხის ნაბიჯს ეგრძნობს. ჩემთვის და ჩემი ბენდისთვის დიდი პატივია აკყოფნა. პირველი რაც მინდა გავაკეთო არის მადლობის გადახდა საქართველოსთვის, მხარდაჭერისთვის და ყველაფრისთვის, რასაც უკრაინისთვის აკეთებთ. ჩვენ გვცნობთ თქვენს მხარდაჭერას, ვნახეთ დემონსტრაციები, დროშები, მატერიალური დახმარება. მადლობა ჩვენი ლტოლვილების შეფარებისთვის. საქართველო ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ქვეყანაა. მიყვარს თქვენი კულტურა, არქიტექტურა, სტილი, სამზარეულო, ლამაზი ხალხი, განსაკუთრებით ქალები. უკრაინელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენაერი მეგობრების ყოლა. მადლობა მინდა გადაუხადო მათ, ვინც რისკის ქვეშ აყენებს თავის სიცოცხლეს და ეხმარება უკრაინას რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს მხარდაჭერა ბევრ რამეზე მეტყველებს. ეს არ არის მხოლოდ დემონსტრაციაზე წასულ ანდროშის ფრიალი, ეს ყველაზე ძვირფასის სიცოცხლის მიცემაა. დიდი პატივისცემა და თანაგრძნობა მინდა გამოხატო ჯარისკაცების ოჯახების დაღუპულების მიმართ. პუტინი და მისი არმია ადრე თუ გვიან პასუხს აგებენ ამაზე. დიდი მადლობა. Слава Украине, საქართველო გაუმარჯოს. ასი მე ალბათ ჩემი ცოდა. დღეს 4 სცენა და 60-ზე მეტი ქართველი და უცხოელი შემსრულებლები Open Air-მა 2 დღის განმავლობაში მსმენელს დაუვიწყარი კონცერტები შესთავაზა. მუსიკა ათავისუფლებს ამ იდეის გარშემო. აქ ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდა. რამდენიმე 1000 ადამიანი ეწვია 2 წლის შემდეგ Open Air-ს. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ეს არის ხალხის უპრეცედენტო რაოდენობა და დღესაც იგივე ელოდებიან, რადგან დღეს მუსიკალური ფესტივალის Open Air-ის დასკვნით საღამო იქნება. მართლა უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანი დაესწრო უკვე პირველ და მეორე დღეს ფესტივალს. დღეს არის ესეთი დამაგვირგვინებელი, ასრულებს მთავარ სცენას უკრაინული ჯგუფი ოკეანელზი. ჯერ კონცერტი არ ყოფილა და უკვე ცოტა ცრემლები მყვარეთ და ალბათ კონცერტზე უკვე იქნება ძალიან ძალიან დიდი ემოციების გაცვლა, გამოცვლა და კიდევ ერთხელ წმუნდებით, რომ მუსიკა ათავისუფლებს. დღეს მუსიკალური ფესტივალი Open Air-ი ერთი იდეის ქვეშ გაერთიანდა. ეს არის უკრაინა, რუსეთ-უკრაინის ომი და ფესტივალი მთლიანად უჭერს მხარს უკრაინას და უკრაინელ ხალხს. მე შეგახსენებ, რომ დღეს ლისი ვანდერლენდის ტერიტორიაზე Open Air-ის მთავარ სცენაზე როკ ჯგუფი, უკრაინული როკ ჯგუფი ოკეან ელზი Sviatoslav Vakarchuk-თან ერთად ქართველი მსმენელის წინაშე წარსდგება. მანამდე კი აქ მთელი დღის განმავლობაში ოთხივე სცენაზე სხვადასხვა ჟანრის მუსიკა აჟღერდება. Მადლობა, ნინი კუპრაძე საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.
Culturist, შემდეგ sportul este ახლები გავიგოთ ბუდაპეშტში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე წყალბურთელ ვაჟთა გუნდებს შორის საქართველოს ნაკრები მასპინძელ უნგრეთის ეროვნულ გუნდს დაუპირისპირდა და 14-18 დამარცხდა. ჯგუფის მეორე შეხვედრაში მონტენეგრომ ბრაზილია 25 გაანადგურა. საქართველოს ნაკრებმა ერთი მოგებით და ორი მარცხით ჯგუფში მესამე ადგილი დაიკავა და 27 ივნისს მერვედ ფინალში ბეჯგუფის მეორე ადგილოსანს ხორვატიას დაუპირისპირდა. Ნიდერლანდურმა ტვენტემ, რომელმაც ჩემპიონატი მეოთხე ადგილზე დაასრულა, კონფერენს ლიგისა და ერედვიზის ახალი სეზონისთვის მზადება დაიწყო. ძირითად გუნდთან ერთად ემზადება ახალგაზრდა ქართველი ნახევარმცველი ირაკლი ეგოიანი. ტვენტემ სეზონი არაოფიციალურად გახსნა, ამხანაგური მატჩი სამოყვარულო ბონბოისთან ითამაშა და 11-0 მოიგო. ირაკლიმ, რომელიც ცენტრალური ნახევარმცველია, ტვენტეს რიგებში მეორე ტაიმი დაიწყო და ორი საგოლე გადაცემა შეასრულა. Თავისუფალი სტილის ჭიდაობაში მატეო პელიკონეს სახელობის საერთაშორისო სარეიტინგო ტურნირი რომში დასრულდა. საქართველოს ნაკრებმა იტალიაში ერთი ოქროს, სამი ვერცხლისა და ოთხი ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ტურნირზე ჩემპიონი გენო პეტრიაშვილი გახდა, რომელმაც პოლონელი რობერტ ბარანი დაამარცხა. ვერცხლის მედლებს გივი მაჭარაშვილი, ტარზან მაისურაძე და მირიან მაისურაძე დაეუფნენ, ხოლო ბრინჯაოს მედლები თეიმურაზ ბანიშვილმა, ვლადიმერ გამყრელიძემ, ზაურ ბერაძემ და ელიზბარ ოდიკაძემ მოიგეს. Dubai-ში მიმდინარე King of the Table 4-ზე ქართველმა მკლავჭიდელმა ირაკლი ზირაქაშვილმა ბრაზილიელი მარსიო ბარბოსა დაამარცხა და ტურნირის გამარჯვებული გახდა. ჩემპიონის გამოსავლენად მსაჯებს მხოლოდ 4 რაუნდი დასჭირდათ. ირაკლი მეტოქეს 4-ვე რაუნდი მოუგო და ბოლო 2 რაუნდი უკვე უბრალოდ ფორმალობა გახდა. Ჩვენს კოლეგას ბაქარ ახვლედიან საზოგადოების დახმარება სჭირდება. ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო მას გულის გადანერგვის სასწრაფო ოპერაცია უნდა ჩაუტარდეს, რისთვისაც საჭირო $100,000. ბაქარ ახვლედიანის ოჯახს თანხის გადახდის საშუალება არ აქვს. დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ნომერზე შეუძლიათ. Am informații că am și dobăbit curierii pirda pirateri și ecusație BK Paturașul Tanitatea Brundeva Nafas.